მე მიხვას გაზაფხული, იმიტომ რომ გაზაფხულზე არის 8 მარტი. ხოჩა დარე და ჯიქი. აბა მე ხარი გაიანე, რამდენი თვე აწელიწადში? წელიწადში არის 12 თვე, იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი. ხოჩა გაიანე და ჯიქი. რუზანა, რამდენი დრო აწელიწადში? წელიწადში? წელიწადში არის 4 დრო. გაზაფხული, ზაფხული, ჩემოდგომა, ზამთარი. ხოჩა რუზანა, კარგი გოგო ხარ. და ჯიქი.